მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, არის არხის სტუმრებო, არის არხის გამომწერებო. თქვენთვის გაიშლება აი ეს ჩვეულებრივი პოკერის კარტი, რომელიც ძალიან მიყვარს მე, იმიტომ რომ ამ კარტს აქვს ორი მნიშვნელობა, ერთი თავისი და მეორე ტაროსი. Და ორივე ინფორმაცია ძალიან საინტერესოა. Კარტი გაიშლება მარტის თვეზე. Მარტის თვე და პირადი ურთიერთობა, მარტის თვე და კარიერა და ბიზნესი, მარტის თვე და ჯანმრთელობა, მარტის თვე და თქვენი ჩანაფიქრი. Ნახოთ. სამ-სამი არკანი, სამ-სამი კარტი გაიშლება. 1 2 3. Თუ გინდა თქვენ ჩაიფიქრეთ, თუ გინდათ ნუ ჩაიფიქრებთ, მე სამივე ვარიანტს განვიხილავ. Pirati ურთიერთობა, მარტის თვესთან დაკავშირებით, პირველი. Რომელიც გინდათ ჩაიფიქრეთ, თუ გინდათ ნუ ჩაიფიქრებთ, რომელიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, რომელიც მიესადაგება თქვენს სიტუაციას, აი ეს იქნება თქვენი. პირველი. მარტის თვე და თქვენი რომანტიკული ურთიერთობა, ასე ვთქვათ. თქვენი ნერვიულობა ჩანს, თქვენი ფიქრები ჩანს, ავადმყოფური ფიქრები, ნახეთ, აი. ცხრიანი სყვავი. ავადმყოფური ფიქრები ჩანს. Თქვენს სიყვარულთან დაკავშირებით, თქვენს რომანტიკულ ურთიერთობასთან დაკავშირებით მარტის თვეში. აბა ვნახოთ ერთი დამატებითი არკანი, ამოვიღოთ კიდევ. კი ბატონო, ამოვიდა ქალბატონი გულზე, აი ეს დაოჯახებული, აი ესეთი ქალბატონი ამოვიდა. Da, vă vnachot perspectiva martis tveși rogor heda, spirveli variantis tvis. Perspectiva nerviuluba, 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 hutiani schmlebi amovida, gamati, tremli, tremli, da, ise nerviuluba, tremli, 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 amovida, da, epusiani smonetebi. Tremli, tremli, ehla, nahet, gori situația, a care se seti situația. Შეიძლება ითქვას, რომ რაღაც ისეთი სიტუაცია იქმნება თქვენთან პირად ურთიერთობაში, სადაც აი რაღაც 50-50-ია. Შეიძლება გაგიჩნდეთ ფიქრები, რომ ღირს თუ არა ამ პიროვნებაზე ფიქრი. ჩაფიქრებულ პიროვნებაზე ვსაუბრობთ. ღირს თუ არა. Აი რაღაც ისეთი ეჭვებიც კი გაგიჩნდებათ. Nu răgaz a eseti. Pirveli variante coșunt coșii eseti chans. Martis tveși. Pira turtir tobasen da gavșirebit. Meore variante im. Meore variante eseti e. Imedi gakt ro gola peri kargat ikneba. Ratkma unda es zalien kargi ero imedi gakt. Aba vnachot gagzeleba. Rgor gagzeldeba e situația. Shvidianis kvertxebi chans. Saubari. Vidianis cu etchebi nișnavs. Mi-au credat că ați înarde copisat că în mai mult că în sas aketept, că în mai mult că în sas stilopt u prosorat. Magram nahet aiac aris holot ori cu etchebi arma poziția și. Dar n-aș ce nicu etchebi aris cu evit, tașebuli, o, jurebi, cu evit. Anu upirate soba mai mult că în smot înarde gheps e knepat. Anu mot înarde gheps și razgulis mop. Situația romelic cu engeți în ardă gebat, ai am situația și situația romelic ehebat cu engeți ceapic rebul pirov nebaz. Răgat titcos armă cu ebat es. Sam garot titcos argiți opt hăl sabam na hotești șevhedot. Șevhedot. Scrianis cu eștrebicians. Acați igive informația amovida rați pirvel și. Icmneba iseti situația de iseti care moeba sadați. Ficrop trom, Homar Jobs rom, sartot gaveșva. Nu ragați a eseti. Homar Jobs rom, gaveșva. Ragați eseti picriț, gidrialept, tavși. Mesame variante. Mesame variante, ecusianis tase biceans. Ecusianis tase bida, ecusianis gulepi. Șehvedra, saubari. Destrucțiuli, zalebi, emoțiuri, gargueva, nerviuloba.
ეს არის საჯარო გაშლა, თუ თქვენი თავის იმედი არა გაქვთ და არ შეგიძლიათ გასერიოზულების გარეშე უსმინოთ და უყუროთ ჩემ საჯარო ვიდეოებს, ჯობს რომ დატოვოთ არხი და გახვიდეთ. Იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცებმა თავის თავზე მიიღონ, ინერვიულონ და შემდეგ წამოვიდეს რაღაც ისეთი კომენტარების კორიანტელი. Ამიტომ გირჩევთ რომ აი ეს ესეთი ვთქვათ მესამე ვარიანტია და რაღაც ისეთი სასურველი ინფორმაცია არ ამოვიდა. სათქვენო, ასე ვთქვათ, რაც გულს გაგიხარებთ. Აქ ჩანს ემოციური გარღვევა, ნერვიულობა, თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. Და ვნახოთ, სიცრუეში ამოდის ეს ურთიერთობა. სიცრუეში რისი იმედიც გაქვთ, ის არ განხორციელდება. Აი რაღაც ესეთი სიტუაცია ამოვიდა. Მოდით ახლა ცალკე შევეკითხოთ აბა. ცალკე შევეკითხოთ მარტის დღეს ზოგადად სიყვარულის საქმიანობა, სიყვარულში, ნუ რომანტიკულ სფეროში როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში, ვნახოთ. ვარიანტების მიხედვით, რა ვიცი, გული ვერ გაგიხარეთ მაინც და მაინც და ვერ შევძელი რომ გამელამაზებინა. Იმიტომ რომ არ იყო ისეთი კარტი რომ გამელამაზებინა. მარტის თვე, ათიანის თასები ზოგადად ძალიან კარგი არკანი ამოვიდა, ზოგადად. ზოგადად ვიძახი, ეს ხომ საჯარო გაშლა. ეს არის დაოჯახების თვე, ეს არის სიყვარულის თვე, ეს არის ურთიერთგაგების თვე. აი ეს კი კარგი ინფორმაცია. ეს არის ურთიერთგაგების თვე, უფრო ძირითადში, ძირითადად თლიანი თვე, აი ესეთი იქნება. Და საერთოდ მინდა გითხრათ, რომ წლევანდელი წელი იქნება დაოჯახების, სიყვარულის და რომანტიკული ურთიერთობების წელი, რომ იცოდეთ. ხო, აბა ვნახოთ გამართლება ამ ურთიერთობაში, ვნახოთ გამართლება. ნეტა ამოვიდეს ახლა კარგი ინფორმაცია არ გააფუჭოს ეს. აი ეს კარგი პროგნოზი, ათიანის თასები. ათიანის თასები, კი ბატონო, პერსპექტივა, შანსი. ნახეთ, შანსი გეძლევათ, რომ გამოიყენოთ სიტუაცია, ეს შეიძლება იყოს ურთიერთობის აღდგენა, ურთიერთობის გაგრძელება, ურთიერთობის დაწყება თუნდაც. გამოიყენეთ ეს შანსი, ეს პერსპექტივა, რომელიც გეძლევათ თქვენ მარტის თვეში. აი ესეთი ინფორმაცია. რომანტიკულ ურთიერთობასთან დაკავშირებით. შემდეგი, ხა, ვისაც აინტერესებს კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, ნახოთ აბა. კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, როგორ ხედავთ? კარტი როგორ ხედავს? ნახოთ. მარტის თვეში კარიერა, საქმიანობა, ფინანსები და ამოვიდა ათიანის კვერთხები. ეს არის სურვილის მიღწევა, ფინანსური გამარჯვება, კარიერული გამარჯვება, თქვენი ჩანაფიქრი შეიძლება ვიღაცა გამგზავრებას აპირებს და გაიმგზავრებით სამუშაოდ სხვა ქვეყანაში, შეიძლება ვიღაცას უნდოდეს სამსახურის გამოცვლა და გამოიცვლით სამსახურს, შეიძლება ვიღაცას სურდეს ხელფასის მომატება და მოგიმატებენ ხელფასს, აი ასეთი რაღაცები. მოდით ნახოთ აბა, როგორ გაამართლებს საბოლოოდ აი ეს ამბავი. საუბარი იქნება ამაზე, ნერვიულობ თქვენ სხვათაშორისა, სანერვიულო არაფერი არ აქვს, იმიტომ რომ გამართლება ჩანს თქვენი ფინანსურად მარტის თვეში. კი ბატონო, აი ასეა. და აქ ამოვიდა აი თასების მეფეც, ეს არის სიძლიერე. ემოციები და თქვენს ემოციებს მიხედეთ, თქვენი ემოციები დაიწყნარეთ, დაიმშვიდეთ კარიერულად, მარტის თვე ძალიან კარგი იქნება. მესამე საკითხი, ჯანმრთელობა. ცოტა უკმაყოფილო ვარ ვარიანტებმა არ გაამართლა ვარიანტების ინფორმაციამ, მაგრამ მერე ზოგადად მარტის თვე რომანტიკული ურთიერთობისთვის ძალიან კარგი ამოვიდა. აი ეს. ხო, ახლა ჯანმრთელობა ვნახოთ აბა, ჯანმრთელობა მარტის თვეში. ჯანმრთელობა. ემოციები, რატო ჩანს ასეთი მღელვარება? მარტის თვე კი არის ცოტა მძიმე.
იმიტომ რომ ზამთრის მერე ცოტა ისეთი განცდები, სისხლი ჩქებს, ბუნება იღვიძებს და ასე შემდეგ. ფინანსებთან დაკავშირებით ჩანს აქ ნერვიულობა, ფინანსები. Ცოტა ლაპარაკი, შფოთვა. Nerviuloba, finanțeptan dacă au șirebit, sacmestan dacă au șirebit. Da, aia e sari zustat, aici am tăiat lovistui, s-a dat disconfort, e cum nebat, finanțeptan dacă au șirebit. Magram cu ala peric argati, kneba imitor, akac amovida, armat e buli, arti, rugot kalbat one bisuis, aseve, mama gace bisuis. Kvert hebis me pe amovida, tkven gazli rebuli, da gamar trebuli ceahart, tkven skari erași, sacmianobași, finanțepși. Samsahurši, sadac hart, kompanija ši tu sadac hart. Samsahurši gamocla, samsahurši šecla, svapeg anaši casla, da se šendek. Magram pirverikši, emocijevs mi hedet, emocijevs mi akciet uradgaba, nervul sistem mas mi akciet uradgaba. Da im šidet nervati. Da im šidet veri, da li je trame. Da je saris, meti araperi. Seriozuli araperi, marti sveši. Šendek, tkveni čana pikri, razas tkven gegmavt marti sveši. Apa vnachot, rogor hedavs karti. Kidev shegakhsenebt rom ishleba chveulebrivi pokeris karti da mes zalyan miqvars es karti, imitom rom mashi aris rogor tavisi mishnoloba aseve taros informatsiats. Ai magalitat. Rvianis gulebi khom aris. Taroshi es aris rvianis tasebi. Kho, ai ase. Anda kide 4-ianis kvertkhebi. Es ar taroshi 4-ianis kvertkhi, ak aris 4-ianis jvari. Ხო, ესე იგი, თქვენი ჩანაფიქრი მარტის თვეში რასაც გეგმავთ, აბა ვნახოთ. მარტის თვეში რასაც გეგმავთ, აბა ვნახოთ. იმედი გაქვთ მარტის თვეზე, ამყარებთ თქვენს იმედს. რაღაცას აპირებთ. აბა ვნახოთ ერთი რას აპირებთ. Ვნახოთ, ოფ, როგორი ნერვიულობა ჩანს ამასთან დაკავშირებით. Გაწუნოთ, ამას შეხედეთ, ჩვიდიანის ყვავები. ოხოხო. ნერვიულობა, ნერვიულობა, ნერვიულობა. რაღაცას აპირებთ, რაღაცას აპირებთ. 10-ანის ყვავებიც გამოჩნდა. შეხვედრაზე, საუბარზე. ნახეთ, 2-ანის მონეტები. იცით რა არის? აქ ჩანს მონეტები. ფინანსური ნერვიულობა ჩანს ფინანსებზე. Ხო, აქ ეს რომ ყოფილიყო გული, ეს რომ ყოფილიყო გული, მაშინ ვიტყოდი რომ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან შეხვედრაზე ნერვიულობს თქო. Მაგრამ აქ ამოვიდა მონეტები. ესე იგი, თქვენ ნერვიულობთ უფრო ფინანსებზე. მარტის თვეში. აბა ვნახოთ, არის თუ არა სანერვიულო ეს. შეხედოთ. არ არის სანერვიულო. წეღანაც ეს ამოვიდა. Ფინანსებთან დაკავშირებით არ არის სანერვიულო, იმიტომ რომ აქ ამოვიდა წარმატებული ადამიანი, კვერთხების მეფე, როგორც ქალბატონებისთვის, ისე ბატონებისთვის, მამაკაცებისთვის. Ნუ ნერვიულობთ, ყველაფერი კარგად იქნება მარტის თვეში. Შეიძლება რაღაც რამდენიმე დღე იყოს ჩავარდნები, მაგრამ მერე ყველაფერი კარგად იქნება. ესე იგი, ზოგადად მარტის თვე ძალიან კარგი თვე იქნება თქვენთვის. Ну, ай გამონაკლისი რაღაცა ვარიანტებისა, რომელიც გამოჩნდა აქ სამი ვარიანტი. Ისე ძირითადად მარტის თვე იქნება წარმატებული თვე, როგორც რომანტიკული ურთიერთობისთვის, ჯანმრთელობისთვის, კარიერაში და თქვენს ჩანაფიქრებში. Ასე შემოკარგებო, გაზაფხული დაგვიდგა, გაზაფხული მოვიდა და ვინატროთ ერთადერთი მშვიდობა ყოფილიყოს, ომინო იქნება, იყოთ ჯანმრთელად, იყოს მშვიდობა ქვეყანაში, ყველგან, მთელს პლანეტაზე იყოს მშვიდობა. ვილოცოთ რა, ვილოცოთ ხალხო, მართლა გულით ვინატროთ, რომ იყოს მშვიდობა. Მე სერიოზულად ვფიქრობ მართლა და სერიოზულად გეუბნებით. Ძალიან დაძაბული სიტუაცია და ისეთი სიტუაცია არ დატრიალდეს, რომ ტაროც დაგვავიწყდეს და საკუთარი თავიც. ამიტომ ყოველი ჩვენთაგანის ლოცვას ძალიან დიდი ძალა აქვს, საერთოდ ლოცვის ძალას. Ძალიან დიდია ლოცვის ძალა. Და ვილოცოთ ჩვენი თავებისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, პლანეტა დედამიწის გადარჩენისთვის და ვილოცოთ იცით რისთვის, რომ აი კაცობრიობაში სიყვარული გავრცელდეს, რომ ადამიანების გულებში სიყვარულმა დაისადგუროს. გესმით, იმიტომ რომ ადამიანები ძალიან ეგოისტები გახდნენ. ფიქრობენ მარტო საკუთარ თავზე და ეს არის დამღუპველი. ეს არის დამღუპველი. ისინი უყუპავენ როგორც საკუთარ თავს, ასევე აი
zogadat ai samqaros samqaros didi sashishroeba emukreba chuengan katsobriobisagan es sheileba amas sheileba bevri veratsnobierebdes bevrma es aritsodes da artsa interesebdes amisi gageba magram me geunebit tsken rom seriozulad gas chveni qopna ar qopnis sakitqi amiton vilotsot martla seriozulad vilotsot chveni kveqnistvis qoveli chventaganistvis chveni shvilebistvis მშვიდობიანი ცხოვრებისთვის და პლანეტა დედამიწის გადარჩენისთვის, სამყაროს გადარჩენისთვის უნდა ვილოცოთ, იმიტომ რომ უახლოვესი 4-5 წელი იქნება გადამწყვეტი წელი ჩვენთვის, ყოველი ჩვენთაგანისთვის. არ მიდოდა ახლა ამ თემაზე გადავსულიყავი, იმიტომ რომ კარგად დავიწყე ყველაფერი, მაგრამ რასაც ვერ გავექცევით, ეს არის ძირითადი ჩვენი საფიქრალი უნდა იყოს ეს. Კარგი, შემოკარგებო, ვისაც მოგინდებათ დაუშვათ პერსონალურად აროს კარტის გაშლა, შეგიძლიათ დამირეკო და მიმესიჯოთ 599577 3 დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, მინდა გისურვოთ მშვიდობა, ჯანმრთელობა, კეთილდღეობა და ბედნიერება ქონოდეთ. მშვიდობიანი ცა ქონოდეს და ღვთის მფარველობა ქონოდეს. Ovel Trentagans. Am avut și-o